მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ეს ულამაზესი ტარო, აი ეს, ასე თემაზე. რაღაც ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი სიტუაციები, ახალი ცხოვრება, ახალი ეტაპი. რა არის ეს ახალი ახალი? ნახოთ აბა. სტაგნაციურ პერიოდს შეცვლის ახალი სიტუაციები, ახალი მოძრაობები. ნახოთ, რა მოძრავდება. ფაქტიურად მკვდარი სტაგნაციური პერიოდის მერე ბუნებრივია, უნდა მოხდეს გლობალური ცვლილებები. ნახოთ, რა იქნება ეს გლობალური ცვლილებები თქვენ ცხოვრებაში. როგორ ხედავს ტარო? კარგად არჩეხოთ, კარგად. მანამდე კი გამოიწერეთ ტაროს არხი. თუ არ გინდათ რომ გამოგრჩეთ, აი ესეთი ტარო საჯარო გაშლები. სხვადასხვა თემებზე ვსაუბრობთ, ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებით იმართება. მოკლედ დავიწყოთ. ის მკვდარი, ჩაძირული, სტაგნაციური სიტუაციები მთავრდება ან გრძელდება. ნახოთ აბა, რა, რისი განახლება ხდება, რა გრძელდება, რა ჩერდება და რა მიდის წარსული და წარსულში. აბა ნახოთ, შევხედოთ ერთი. შევხედოთ თქვენს წარსულს, გადავხედოთ ერთი. თქვენი წარსული მიმდინარეობს საჯარო გაშლა. რა თქმა უნდა, გარანტიას ვერ გაძლევთ, რომ თქვენზე ყველაზე რეზონირდება ეს ინფორმაცია, რაც ნამდვილად არარეალური იქნება, ეს ჩემი ნათქვამი. თქვენც ხვდებით ალბათ. აი თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისაც ვისაუბრებ, ვისაც მიესადაგება, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს საუბარი, ეს ინფორმაცია. თქვენი წარსული მაინტერესებს, აბა ნახოთ ერთი, როგორ ხედავს ტარო. აი ხლა მე ვინც მიყურებს და ყველაზე მეტად ვინც მიგზავნის თავის ინფორმაციას, ვინც მთელი ყურადღებით მიყურებს. ყურადღება საითაც არის, იქით მიდის ჩვენ ინფორმაციას. ეს ხო გახსოვთ, ხო? და აი ასია. ნახოთ ერთი, ვინ მიგზავნის თავის ინფორმაციას. ვინ არის ეს ადამიანი? Wi-Fi-ის პრინციპით იჭერს ტარო ამ ინფორმაციებს. ნახოთ ერთი, ვინ არის ეს ადამიანი, ვინც აი ასე გულისყურით მიყურებს და მისმენს. თქვენ ჩემო კარგო, ვინც ახლა გულისყურით მისმენთ და ასე ვთქვათ, მოაღწია ჩემამდე თქვენმა ინფორმაციამ, თქვენთვის ჩანს ასეთი სიტუაცია წარსულში. წარსულზე ვსაუბრობთ. წარსულში გულის ტკივილი სიყვარულთან დაკავშირებით. პიროვნება, რომელიც თქვენს გვერდით იდგა, მას არაინტერესებდა სიყვარული და ის უფრო ჩართული იყო მატერიალურ კეთილდღეობაში. მას აინტერესებდა ფული, კეთილდღეობა და ფინანსები, კომფორტი და ხორციელი ლტოლვა. სხვა არაფერი არაინტერესებდა მას. მესამე, არ არის გამორიცხული, რომ ეს პიროვნება ყოფილიყო დამოკიდებული ალკოჰოლზე, მოსაწევზე, ნარკოტიკზე. ეს ერთი მნიშვნელობა. მეორე მნიშვნელობა, რომ უბრალოდ ამ პიროვნებასთან არ ქონდათ ჯანსაღი ურთიერთობა, ჯანმრთელი ურთიერთობა უბრალოდ. აი ესე. ვნახოთ თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი დამოკიდებულება ჩანს ამ პიროვნებაზე, თქვენს პარტნიორზე. ნახეთ, აი ესეთი დემონური. დემონი ეს არ განიხილება, რომ ნამდვილად ჩლიქებიანი და რქებიანი კაცი იყოს და ბანჯგვლიანი კაცი. ეს არის უბრალოდ ენერგიები, რომლის ზეგავლენის ქვეშაც იმყოფებით თქვენ. სისუსტე ქონდათ ამ მიმართულებით და შემოაღწია ამ ენერგიებმა თქვენთან და წამოგაგოთ თქვენ ანკესზე და გაგიყენათ თავის გზაზე. დაგიმორჩილათ, ასე ვთქვათ. ეს არის სიყვარული, აი ეს რაღაცა მიჯაჭვულობა, ის ავადმყოფური მიჯაჭვულობა, რასაც თქვენ იჩენთ ამ კონკრეტული პიროვნების მიმართ. ხანდახან ფიქრობთ, რომ აი როგორ მოიქცეთ, გინდათ გასვლა, მაგრამ ვერ გადიხართ ამ ურთიერთობიდან. როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ? ბევრს ფიქრობთ ამაზე, გინდათ თავის დაღწევა, გინდათ რაღაცნაირად ამოიგლიჯოთ თავიდან აი ეს ფიქრები. ცდილობთ, რაც უფრო მეტად ცდილობთ, უფრო მეტად ეხვევით აი ამ ფიქრებში. ეს არის ავადმყოფობა, პირდაპირ გეტყვით.
პირდაპირ გეტყვით, არ მოგერიდებით, ეს არის ავადმყოფობა და თქვენ უნდა მოერიდოთ, მოერიოთ, აი ამ სისუსტეს უნდა მოერიოთ. ეს არის თქვენთვის ერთგვარი განსაცდელი სამყაროდან, ეს არის ერთგვარი გაკვეთილი თქვენთვის და მიგათითებთ, მიუთითებს პირდაპირ სამყარო აი ამ გაკვეთილით, რომ თქვენ ამ მხრივ ადამიანო ხართ სუსტი. რომ აი ეს გადაჭარბებული სიყვარულიც არის ავადმყოფობა, ეს არის სისუსტე. აი ესე ჩემოკარგებო, მოკლედ უნდა დაფიქრდეთ ამაზე სერიოზულად. ვნახოთ სადამდე მიგიყვანთ, უფრო სწორად სადამდე მიგიყვანათ. წარსულზე ვსაუბრობთ. წარსულზე ვსაუბრობთ და ამ გზნობებზე, რაც მოგიტანათ ამ გზნობამ. ეს გაშლა არ დამი კონკრეტებია, მე ქალზე ვსაუბრობ თუ კაცზე. ორივე შემთხვევაში შეიძლება იყოს. სადამდე მიგიყვანათ აი ამ გზნობამ. Ну, ეს გრძნობა თქვენთვის იყო ბედნიერების მომტანი. ხედავთ კიდევაც. აი, ბედნიერად გრძნობდით თავს. გასაგებია, ბედნიერად გრძნობდით. მაგრამ ხომ არ გეჩვენებათ, რომ ძალიან ზედმეტი სიყვარული გაეცით თქვენ ამ ურთიერთობაში? აბა ნახოთ შედეგი. შედეგი. ჩანს აქ თქვენი შედეგი ასეთი, რაღაც აგრესია წამოიწია წინა პლანზე, რომ იტყვენ აი ზედმეტობა მიცის ეს. ზედმეტი სიყვარული. ზედმეტი ეჭვიანობა, ზედმეტი. დარჩით თქვენ აი ამ რაღაცა, ესე იგი, რაც უფრო მეც ითხოვდით, უფრო მინიმალურიც არ შეგხვდათ, ასე ვთქვათ, მიწაგეცლებათ. ეს ვსაუბრობ წარსულზე. წარსულზე ვსაუბრობ, ისევ წარსულში ვართ. მიწაგეცლებათ, ნახეთ, ფეხქვეშ სიმყარე. და კარგავთ იმას, რაშიც იყავით, რა ურთიერთობაშიც იყავით. მოკლედ ეს არის წარსული. თქვენი პარტნიორი გაძლიერდა თქვენზე. დაგამარცხათ თქვენმა პარტნიორმა თქვენივე სიყვარულით, ხო გესმით? თქვენივე სიყვარულით თქვენ დამარცხდით. ეხლა ვნახოთ ჩვენ ეხლა აწმყოში, როგორ ხედავთ თქვენ. აწმყოში როგორ ხედავთ თქვენ? ანუ საუბრობ ფრაზე, რა დამთავრდა, რა აღარ განვითარდება, ან რასაც აქვს განვითარება. ვნახოთ, შეიძლება ამ ურთიერთობას კონდეს განვითარება, ვნახოთ აბა. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ აბა. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. თქვენ ყავხართ დამორჩილებული თქვენს პარტნიორს, ეხლაც მოყვებათ აი ეს კუდები, ძველი ურთიერთობის კუდები და მინდა გითხრათ, რომ თქვენ გინდათ შეხვედრა მასთან და ურთიერთობის გაგრძელება. ჩანხართ მარტო. ფინანსურად, ნუ ძლიერი ხართ. ბევრზე უკეთესად. მაგრამ ეხლა ვერ ვიტყურ მილიონერი ხართ, მაგრამ ბევრზე უკეთესად. ნახოთ ახლა შევეკითხოთ აბა თქვენი ურთიერთობის განახლება თქვენი და მისი რამდენად არის პერსპექტივაში. საუბრობ ორივე სქესის წარმომადგენელზე. თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. თქვენი გრძნობები ისევ და ისევ უცვლელად ჩანს და მე ვიტყოდი, რომ თქვენ გჭირდებათ ფსიქოლოგიური დახმარება, სერიოზული. იმიტომ რომ თქვენი ფიქრები, გამოუსწორებელი ფიქრები, ოცნებები და ასე შემდეგ, ფიქრი შეხვედრაზე. მხოლოდ ეს გაფიქრეთ. მხოლოდ ამაზე ფიქრობთ. სხვა დანარჩენი ყველაფერი განზია. და იცით რა არის? იმდენად ფუჭია ეს თქვენი ფიქრები, რომ შეიძლება ამ ფიქრებმა სხვა დანარჩენი საქმეებიც გაგიფუჭოთ, იცით? სხვა რეალური საქმეები, რომელიც უფრო პერსპექტიული იყო თქვენთვის. ესე იგი, ეს საქმე ხომ უპერსპექტივოა და ფაქტიურად გადავიდა წარსულში, ხო? მაგრამ თქვენ რა საქმეშიც იმყოფებით, იმასაც დიდი საფრთხე ეხებათ, იმიტომ რომ თქვენ მთელი ყურადღებით ხართ აი აქეთ. მთელი ყურადღებით კვებავთ თქვენ ამ სიტუაციას, კვებავთ უკვე დასრულებულ სიტუაციას. თქვენ ემორჩილებით თქვენ პარტნიორს, უკვე მოგონებებს. თქვენ იმყოფებით მთლიანად მოგონებებში, აი ამას შეხედეთ. მე ვერ ვიტყვი, რომ თქვენი პარტნიორი
მოსვენებულია აი თქვენი ასეთი ფიქრების ფონზე, რამდენადაც ჩვენი ფიქრები ადამიანებს ესმით. ჩვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვიმყოფებით. თქვენი ფიქრები აუცილებლად მისდის მას. შეიძლება იტანჯება კიდევაც, ან შეიძლება ავათაც არის, შეიძლება წნევებიც აწუხებდეს და თვითონ ვერაცნობიერებდეს რაშია საქმე. აი მოკლედ აი ესეთი სიტუაცია. მომავალი თქვენი. ანუ რისი გაგრძელების პერსპექტივა მომავალში. რა მთავრდება, რა გრძელდება. ეხლა უკვე გადავიდეთ მომავალში, აბა ნახოთ. მომავალზე. რა მთავრდება და რა გრძელდება. მომავალი. მომავალი. მომავალი არის შესანიშნავი. მინდა გითხრათ გასახარებელი ერთი ინფორმაცია. ჯერეთ უკვე მომავლის ინფორმაცია ასეთი ჩანს, დიდი სიხარული. დიდი სიხარული, ოჯახი, მე არ ვიცი თქვენ ვისთან ამყარებთ აი ამ ოჯახს, ვისთან ქმნით. დიდი ბედნიერება და აგრეთვე ჩანს ის, რომ თქვენ გადიხართ ურთიერთობიდან. ძველი ურთიერთობიდან გადიხართ, აი შეხედეთ, ძველი ურთიერთობიდან გადიხართ. ეს უკვე ძალიან კარგია. თქვენ თავს იგრძნობთ განთავისუფლებულს, იცით? აი თითქოს დიდი ტვირთი მოგეხსნებათ. და ნახოთ, რის მერე მოხდება ეს ყველაფერი. მოდით ჩავეკითხოთ, რის მერე? რაღაცის საფუძველზე უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ასე ადვილად თქვენ ვერ დაეხსნებოდით ამ გრძნობას, ამ დემონურ გრძნობას. ნახოთ, რა შეიძლება მოხდეს. როგორ ხედავთ თქვენ? რა შეიძლება მოხდეს? ჯერ ერთი ის, რომ აცნობიერებთ, რომ ეს ურთიერთობა არის თითქმის დასრულებული, თითქმის კი რა და დასრულებულია. ეხლა თქვენ რომ აგრძელებთ ისევ ფიქს, ეს იმას არ ნიშნავს, ურთიერთობა გაგრძელებულია. აი აქ ფიქრობთ, როგორ მოიქცეთ, რანაირად მოიქცეთ, ვერ გადაგიწყვეტიათ და არ ვიცი, ვიღაცის დახმარებით, ნათელმხილველის, ტაროლოგის, კითხავის თუ ვიღაცის მაგის თუ ასე შემდეგ, მისი დახმარებით თქვენ აღწევთ აი რაღაცა გაწონასწორებას და წერტილს უსვავთ ამ ურთიერთობას. აბა ნახოთ, კი ბატონო, წერტილს უსვავთ ამ ურთიერთობას. აქ ამოვიდა ხუთიანის ხმლები, თავისუფლდებით. უშვებთ თქვენგან, უშვებთ აი ამ ემოციებს. ნახოთ თქვენ გაძლიერებული როგორ ჩანხართ. თქვენ გაძლიერებული მომავალში. ესე იგი, დასკვნა. თქვენ წარსულში უშვებთ იმ თქვენს დამთრგუნველ ფიქრებს და გილოცავთ, მოსალოცად გაქვთ საქმე. მოსალოცად, თქვენ ამას ჯერ კიდევ ვერაცნობიერებთ, ეს ყველაფერი მოხდება აუცილებლად. სიყვარული აღიქმება უკვე თანამედროვე ფსიქოლოგიაში და ფსიქიატრიაში, როგორც ავადმყოფობა. გააჩნია ახლა სიყვარულსაც. როცა ადამიანს უყვარს ცალმხრივად და მეორე მხარისგან რეაგირება არ არის, ეს არის უკვე ახირება. მაბადიეთ, არის ნამდვილი ახირება და ამოჩენება. ეს უკვე აღარ არის სიყვარული, ეს არის ამოჩენება. ნახოთ როგორ ხედავთ თქვენ მომავალში. ყველაფერს აქვს ბოლო, ხო? ესეა, ყველაფერს გადაჭარბებული არ უყვარს სამყაროს. აი ჩემო ბატონებო, ჩანხართ აქ გასული ამ ურთიერთობიდან. აი თქვენ ჩანხართ ამ ურთიერთობას, ტოვებთ, თავისუფლდებით გესმით? და ეს როგორი ადამიანი, იცით, მიდის უფრო კარგი ბედნიერების საძებნელად, გესმით? აი მიდის რაღაც, აი ჩაუცვია წითელი გამაშები თუ რაღაც ჩექმები ჩაუცვია და ენერგიულად მხნეთ მიდის, არ გაუმართლა ამ გრძნობაში და მიდის ახალი ბედნიერების საძებნელად. მართალია, ეს ახალი ბედნიერება ახლა ასე სწრაფად არ მოდის, მაგრამ საბოლოოდ თქვენ მაინც გაიმარჯვებთ და ჩანხართ აი ესეთი. თქვენი წილი ბედნიერება მოდის, მოკლედ რა.
თქვენი წილი ბედნიერება მოდის შემოკარგო და დამშვიდით, დაწყნარდით, არაფერზე არ ინერვიულოთ, თუმცა ინერვიულეთ. თუმცა ინერვიულეთ, იმიტომ რომ იცით რა არის, ნერვიულობა ალბათ საჭიროა ახლა თქვენს მდგომარეობაში, ამ ნერვიულობამაც უნდა მოიკლას თავი, რომ იტყვენ თავისი ჭია. ინერვიულეთ, დაიხარჯეთ, დაიღალეთ, კი ბატონო, და ბოლოს ისევ თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, რომ ამ ნერვიულობას კარგი არაფერი არ მოაქვს. ვნახოთ აბა ნერვიულობის შედეგი. ნერვიულობის შედეგი ახლა ნახეთ. გზის ზებნა. დიოგენეს ლამპრით ეს ეძებთ გზას. როგორ მიაღწიოთ თქვენი ძველ სიყვარულს და როგორ აღადგინოთ ის ურთიერთობა, მაგრამ იმდენად შორს ახართ, რაც უფრო დრო გადის, კიდევ უფრო მეტად შორდებით აი ამ თქვენს ჩანაფიქრს, ამ თქვენს ძველ ურთიერთობას, გესმით, რაც იყო, ეს ხო ცხოვრებაა. ეს ხო ცხოვრებაა, ხალხო. შეიძლება ვიღაცა გიყვარდეს, მაგრამ მას არ უყვარდე. ანდა კონდეთ ურთიერთობა და მორჩა დასრულდა ახლა ეს ურთიერთობა. თქვენ ისევ აგრძელებთ. თქვენ იძულებულს ვერ გახდით იმ თქვენს პარტნიორს, რომ ვინაიდან მე მიყვარხარ, ამიტომ შენც უნდა გიყვარდე. როგორ? შენც უნდა გიყვარდე. ესე არ ხდება, ჩემო კარგებო. შეიძლება ის დაიღალა თქვენგან. თქვენ თუ გიყვართ, ეს არის თქვენი პრობლემა. დაეხსენით ახლა იმას, მიეცით საშუალება, რომ განაგრძოს მან თავისი ცხოვრება, მონახოს თავისი ბედნიერება, მიეცით საშუალება. თქვენ თუ ის ნამდვილად გიყვართ, მაშინ უნდა ინატროთ, რომ ის იყოს ბედნიერი. აი ესე, რომ მონახოს თავისი მეწყვილე ცხოვრებაში. ადამიანს თუ არ ყავს თავისი მეწყვილე, მეგობარი, ის ცოდოა. სამყაროში ესე შექმნა სამყარომ ქალი და მამაკაცი, მამაკაცი და ქალი. ორივე ცოდოა მარტო, ხო? ქალსაც უნდა კაცი, კაცსაც უნდა ქალი. თქვენც იტანჯებით, ისიც იტანჯება. თქვენც უნდა მონახოთ თქვენი მეორე ნახევარი, თუ მონახული არ გაქვთ და თუ მონახული გაქვთ უკვე, უნდა იყოთ იმასთან. და დაანებეთ იმას თავი, დაანებეთ, დაეხსენით, თუ არ გამოდის არაფერი. ეს უბრალოდ ჩემი რჩევა, ჩემი მეგობრული რჩევა, დანარჩენი თქვენიცით. რამდენიმე შემთხვევა ვიცი მე, რომ განსაკუთრებით მამაკაცები არიან ძალიან სენსიტიურები აი ამ დაშორებასთან დაკავშირებით, ძალიან გზნობიარეები არიან. ერთი ორი მამაკაცი ვიცი, რომ აი სიმთვრალით, აი ალკოჰოლში, რომ ალკოჰოლით ცდილობდნენ, რომ ეს ჩაეხშოთ, აი ეს სიყვარულის გრძნობა, და აღმოჩნდნენ საავადმყოფოში. ხო, არ გინდათ რა, ნუ მოიკლავთ თავს, შემოკარგებო. არ ვიცი, როგორ გითხრათ, არ ვიცი. ცხოვრება გრძელდება, ძალიან საინტერესოა ცხოვრება. მართალია, ასეთი არასასურველი რაღაცებიც ხდება, მაგრამ მაინც საინტერესოა. და მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენ და თქვენი წილი ბედნიერება თქვენს ბედის ხაზზე. ნახოთ, როგორ ჩანს თქვენ და თქვენი წილი ბედნიერება სად არის. ნახოთ. თქვენ და თქვენი წილი ბედნიერება. თქვენ ამ ეტაპზე ვერავის ვერ ხედავთ, ვერავის ვერ ამჩნევთ. აი გულთან არ მოდის არავინ. არავინ არ გაინტერესებთ. რატომ? იმიტომ რომ თქვენ ერთი ადამიანი გიყვართ. ერთ ადამიანზე ფიქრობთ ხოლოდ. კი ბატონო, იფიქრეთ. ყველაფერს აქვს თავისი დრო. კი ბატონო. იფიქრეთ, აქ ჩანხართ თქვენ შეყვარებული. ხო, ნუ აი აქ ჩანს, რომ თქვენ ხართ დამორჩილებული ამ პიროვნების მიერ. ეხლაც ესე ჩანს, აბა ვნახოთ მომავალი. მომავალში როგორ ჩანს, მომავალში. იცით რა არის, შეიძლება ურთიერთობა არ იყოს, მაგრამ მენტალურ დონეზე, ენერგეტიკულ დონეზე მაინც გრძელდებოდეს ურთიერთობა, ფიქრების დონეზე. თქვენ რომ ფიქრობთ მასზე, ეს მასაც ეფიქრება, ხო გესმით? აი თქვენ რომ ჩაეხსნათ ამ ურთიერთობას, ისიც აღარ იფიქრებს. ან შეიძლება ის ფიქრობს თქვენზე და თქვენ იმიტომ ფიქრობთ მასზე. მოკლედ ამას ვერ გაიგებთ რა. აშკარად რაღაცა ძაფები არის კიდევ. კარმული ძაფები. თქვენი მომავალი ვნახოთ. კარმული ძაფები, რომელიც უნდა ჩახსნათ, სხვანაირად არ გამოვა. თქვენი მომავალი, კი ბატონო, თქვენ გეხმარებათ თქვენი პირადი საკითხები, პირადი
ოჯახი რომელიც გექნებათ, აი ეს დაგეხმარებათ თქვენ რომ დამშვიდდეთ, დააწყნარდეთ და გაყვიდეთ სამშვიდობოს, ასე ვთქვათ, მდინარის ერთი აღლვებული ნაპირიდან მეორეზე რომ გადახვიდეთ და ბედი. ბედი, აი ეს არის თქვენი ბედი, რაც მოხდა და რაც მოხდება მომავალში. Да, ერთ არკანსაც ამოვიღებ კიდევ. Хо, ну ეს უკვე თქვენი, პრობლემაა, ქრონიკულად უკვე თქვენ მიჩეული ხართ აი ასეთ მდგომარეობაში ყოფნას, რომ უნდა იფიქროთ. უნდა იფიქროთ წარსულზე და ძველზე. Ну, ამას უკვე ეს უკვე აროშიც ჩანს და ამაში ვერავინ ვერ დაგეხმარებათ, საკუთარ თავს თქვენ თვითონ თუ არ დაეხმარეთ. თქვენთან ჩანს მომავალში ბედნიერება, ფორტუნა, ბედის ბორბალი, ოჯახის შექმნა და კვლავ ფიქრი. Ну, რა არის ხო ეს, ხო? რა არის ეს? კიდევ გეუნებით, ბედნიერება ჩანს და შეიმშვენიეთ. აი, ამის თქმა მინდა მხოლოდ. დანარჩენი უკვე თქვენიცით. აი, ესე შემოკარგებო. ეხლა ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, ზოგი იტყოდა რომ რაზღაპრებია, ზოგი იტყოდა რომ ჩემზია ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. მოკლედ, ყველა ვარიანტში დიდი მადლობა თქვენ, რომ მიყურეთ თავიდან ბოლომდე, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიკი უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, ვინც მისმენდით, ჩემთვის როგორც სამოტივაციოთ ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რამდენადაც YouTube-ის ადმინისტრაცია სწორედ ამ ლაიქების რაოდენობით ამოწმებს ვიდეოების წარმატებულობას. მოგეთ ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. აი ეს არის ჩემი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.